სააკაშვილის მიზეზით კიევს განმარტებების გავრცელება კიდევ ერთხელ უწევს. ელჩის შეფასებით უკმაყოფილო უკრაინის მოქალაქე ამჯერად იგორ დოლგოვს დაესხა თავს. სააკაშვილის გაბრაზება მას შემდეგ დაიმსახურა, რაც დიპლომატმა საქართველოში დაუმორჩილებლობის აქციების შესახებ მისი მოწოდება არ მოიწონა. უკრაინის რეფორმების საბჭოს აღმასრულებელი კომიტეტის თავმჯდომარის განცხადების გამო დოლგოვის საგარეო უწყებაში გასულ წელსაც იყო დაბარებული 2020 წლის ივლისში სააკაშვილმა საქართველოს მთავრობის ლეგიტიმურობა დააყენა ეჩქვეშ და მაშინ ქართულმა მხარემ უკრაინას საპროტესტო ნოტაც გადასცა. კორუმპირებული და საბჭოთა ფუნქციონერი, ასე მოიხსენიებს სააკაშვილი იმ ქვეყნის ელჩს, სადაც თავად მოღვაწეობს. Ukrainuli diplomati amas quradgebas ar miaktsius da sakmianobas gaagdzelebs ase upasuxes sakartvelos qopil prezidents Kievshi. Provokatsiuli da ori kveqnis saziano gamosulebi Saakashvil savaraudot murikpias komde meiqvas. Amis shesakheb Ukrainashi ukve ghia tsaubroben. Kronika Kievshi politikosebsats esaubra. Nino Arglianya pirdapir etershi. Levan, Ukrainis elchi sheuratsqopa shesadzloa Mikhail Saakashvilis politikuri pasi dauchdes, tumtsa manamde Ukrainis sagareo sakmeta saministro Saakashvilis diplomatiurat aptkhileps da urchevs archaerios sakartvelos sakmeebshi da martos emotsiebi, rodesats im kveqnis elchse saobrobs, romelsats tavadats tsarmoadgens. Mikhail Saakashvili Ukrainis elchi Igor Dolgov sheuratsqopas mkholod imis gamo aqenebs, rom mati pozitsiebi ertmanets ar daemtkhva. სააკაშვილს საქართველოში დაუმორჩილებლობა უნდა. ელჩი კი ფიქრობს, რომ სააკაშვილის ეს განცხადება ორი ქვეყნის სტრატეგიულ პარტნიორობას აზიანებს. Mikhail Saakashvilis politikuri stabiluroba kitkhvis nishnis kvesh Ukrainashi meoret dgeba. Ukrainis sagareo sakmeta saministrom sakartveloshi mshjavrdebuli qopili prezidentis ganzkhadebebi sheistsavla da sakutar mokhalakes Mikhail Saakashvilis diplomatiurad utkhra rom sakartveloshi daumorchileblobisken mozodebisgan tavi sheikavos da martos emotsiebi rodesats ukrainel diplomatze saubrobs. Ukrainis sagareo sakmeta saministro kidev ertkhel aptkhilebs Ukrainis im mokhalakheebs, romlebits sajaro pirebs tsarmoadgenen. Tavi sheikavon chvens megobrul utskhour sakhmtsiposhi sakartveloshi daumorchileblobis aktsiebis chatarebis mozodebebiskan. Mzgavsi ganzkhadebebi sheizleba shepazdes rogorts chveni strategiuli partnioris shida sakmeebshi chareva. Ukrainis sakhmtsipo arasodes ganakhortsielebs mzgavs charevas da kategoriulad etsinaghmdegeba saertashorisu arenaze mzgavs kmedebebs. Sakartveloshi Ukrainis elchis Igor Dolgovis tsinaagmdeg braldebebi arepuzneba arner mtkitsebulebebs. Is aris mkholod braldeblis emotsiebi. Ukrainis diplomatiuri misia amaze quradghebis gamakhvilebas ar daiqebs da gaagrdzelebs rusuli rbili agresiis tsinaagmdeg efekturi agirebas. Ukrainis sagareo sakmeta saministros am diplomatiur ganzkhadebamde iqo Mikhail Saakashvilis ara diplomatiuri statusi sotsialur kselshi. Saakashvili elchs Igor Dolgovs mektames da korumpirebuls utsodebs mkholod imitom rom diplomatma mas daumorchileblobis gegma dauzuna. დღეს ის მრისხანე რიტორიკით დამატყდა მეთავს იმის გამო, რომ ვიბძვი ქართველი ხალხის თავისუფლებისთვის, თურმე ეს აზიანებს ქართულ-უკრაინულ ურთიერთობებს. ვეუბნები მას, როგორც საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი უკრაინის მოქალაქეს. მიმაჩნია, რომ ის ღრმად კორუმპირებულია. მიმაჩნია, რომ უკრაინის ინტერესების წინააღმდეგ მოქმედებს. და მე ვიბრძოლებ იმისთვის, რომ ასეთი ელჩები არ ყავდეს არც უკრაინას და არც საქართველოს. მე ამ საქმეს ბოლომდე მივიყვან. ჩემი ღმართმენით ეს ელჩი მექრთამე და კორუფციონერია, რომელსაც არაფერი აქვს საერთო უკრაინული ინტერესების დაცვასთან. Mikhail Saakashvilis gundistvis am ganzkhadebis shemdegats problema ara Saakashvilshi aramed ukrainel diplomatshia. Natsionaluri mozdraoba elchs ara obyekturobashi adanashaulebs da ambobs rom mat liders mzgavsi ganzkhadebebis uflebas ukrainuli statusi azlevs. Formastan dakavshirebit bunebrivia vigatsa sheileba moeetsonas, vigatsa sheileba ar moeetsonas. Magram forma ver gansazvgavs shinas, rodesats kveqneb shoris urtiertobashi mtavari problema aris. შენი მოქალაქეების ამ შემთხვევაში უკრაინელი მოქალაქეების მეზღვაურების უკანონო დაკავება და ამ პრობლემის ფონზე შენ ერთი ადამიანის განცხადებებს აღიქვა ორ ქვეყანას შორის თავარ პრობლემად, ბუნებრივია შენ სრული საფუძველი გაქვს, რომ აღშფოთება გამოთქვა და მიუთითო ამ ელჩს მისი ადგილისკენ. უკრაინის მოქალაქისა და უკრაინის ელჩის დაპირისპირებას ოპოზიციის ერთი ნაწილი პარტნიორი ქვეყნის შიდა საკითხად აღიქვამს, თუმცა ოპოზიცია ფიქრობს, რომ სააკაშვილის არაკორექტური განცხადებები ორი ქვეყნის ურთიერთობას აზარალებს. ზოგადად მიმაჩნია, რომ ასეთი საუბარი
მეგობარი ქვეყნის წარმომადგენელთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, არც ორმხრივ ურთიერთობებს ამ ორ ქვეყანას შორის, ჩვენ და უკრაინას შორის, და არც ზოგადად სხვა რაიმე შედეგის მომტანი არ არის ხოლმე. მიხეილ სააკაშვილს აქვს თავისი სპეციფიური პოლიტიკა, რომელიც ყველას არ ესმის. ყველანი ვერ ჩავწვდებით მის სიღრმეებს. ის თავის ამომრჩეველზე მუშაობს. მე არ ვიცი ის ხალხი რა კრიტერიუმებით იძლევა ხმას ზოგადად, მაგრამ მიხეილ სააკაშვილმა იცის მათი ენა. Და ფაქტია, რომ მათ ხმებს ღებულობს მიუხედავად იმისა, რას ჩაიდენს და რას გააკეთებს. Მან მიაღწია იმას, რომ საკუთარ თანამშრომლებს კრიტიკულ თანამოაზრეებს ამომრჩევლებს კრიტიკული აზრიც კი არ უჩნდებათ მასზე. უკრაინის მოქალაქეს დიპლომატიურმა უცხებამ საკადრისი პასუხი გასცა, თუ როგორ უნდა მოიქცეს ის სხვა ქვეყანასთან მიმართებით. ქართულ ოცნებას ექს-პრეზიდენტისგან არაფერი უკვერს, მათ შორის არც განსხვავებული აზრის მიუღებლობა. უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტრომ საკადრისი პასუხი გასცა თავისივე მოქალაქეს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა მოიქცეს ის სხვა სახელმწიფოსთან მიმართებაში. ასევე ძალიან მენიშნა მე იქ ფრაზა, რომ ჩვენ არ უნდა მოუცდეთ სააკაშვილის განცხადებების განსახილველად და უნდა ვიმუშაოთ ერთად იმაზე, რომ რუსული საფრთხე და რუსული აგრესია მოიგერიოთ საქართველომ და უკრაინას. სამწუხაროდ ჩვენი ექს-პრეზიდენტისგან არ გვიქვის განცხადებები, შეურაცხყოფელი განცხადებები, ადრე თუ იყო უფრო საქართველოს მიმართულებით, ეხლა უკვე გადავიდა თავში და უკრაინულ ლანძღვაგინებაზე, ესე ვიტყოდი, თან ელჩის მიმართ, რომელიც წლებია უკვე საქართველოში არის და მისი საკმაოდ აქტიური იყო თანამშრომლობის კუთხით. დაარჩა რომელიმე ელჩი საქართველოში, რომელიც არ არის გამოცხადებული მათი მხრიდან პერსონა ნონ გრატა ტრამის. არ დარჩა, იმიტომ რომ ისინი აბსოლუტურად რო იტყვიან აი პოლიტიკურ გამოქვაბულში მოექცნენ. სადაც მხოლოდ არის ასე თქვათ ჩირაღდნები დაანთებული, რომ რამეს ცეცხლი წაუკიდონ. მიხეილ სააკაშვილი უკრაინიდან უკრაინის ელჩს თავს იმ განცხადების გამო დაესხა, რომელიც იგორ დოლგომა გუშინ საგარეო საქმეთა სამინისტროში გააკეთა. დიპლომატმა სააკაშვილს საქართველოში დაუმორჩილებლობის ანონსი დაუწუნა და შეახსენა, რომ მსგავსი რიტორიკა სტრატეგიულ პარტნიორობას აზიანებს. მიხეილ სააკაშვილმა ან ელჩის კორუმპირებულობა უნდა დაამტკიცოს, ან თავად უნდა წავიდეს დაკავებული პოსტიდან. ასეთი იყო დღეს განცხადებები რადაში. დეპუტატები გვეუბნებიან, რომ მიუხედავად იმისა, რომ სააკაშვილი კიევში ნომინალური ფიგურაა, მან საკუთარ განცხადებებზე პასუხი მაინც უნდა აგოს. მიხეილ სააკაშვილი არ არის სახელმწიფო მოხელე. ის ხელმძღვანელობს საბჭოს, რომელიც მხოლოდ რეკომენდაციებს გასცემს. ის არ აწერს ხელს არანაირ სახელმწიფო დოკუმენტზე, არანაირი პასუხისმგებლობა არ აქვს. ასეთი ტიპის გამოსვლებს უკვე ვისმენთ უკანასკნელი ხუთი წელია. აკეთებს განცხადებებს და მტკიცებულებები არ აქვს, და როცა არის განცხადება ფაქტების გარეშე, სამწუხაროდ უკრაინაში ამაზე არანაირი პასუხისმგებლობა არ არსებობს გარდა პოლიტიკურისა. ჩემი პოზიცია ასეთია, როცა ადამიანი მხოლოდ ლაპარაკობს და არაფერს აკეთებს, ეს პრობლემაა. მას მკურნალობა სჭირდება და მკურნალობა უნდა იყოს მისი ჩამოშორება ყველაფრიდან. სააკაშვილისნაირ ადამიანებთან უნდა იყო ძალიან ფრთხილად და უფრო მეტიც. არ უნდა ჰქონდეთ შესაძლებლობა ეთერებით ისაუბრონ და გააჟღერონ ვითომ უკრაინის პოზიცია საერთაშორისო დონეზე. როცა ასე ყველაფერს ლაპარაკობს მტკიცებულებების გარეშე და შემდეგ საგარეო საქმეთა სამინისტროს უწევს პასუხის გაცემა, ასეთი შემთხვევებისთვის თანამდებობიდან უნდა გაათავისუფლო. უკრაინის რადაშიც და უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტროშიც მიხეილ სააკაშვილის კრიტიკის პარალელურად ამბობენ, რომ სააკაშვილის მცდელობის მიუხედავად ორი ქვეყნის თანამშრომლობა კითხვის ნიშნის ქვეშ არავითარ შემთხვევაში არ დადგება. მადლობა ნინო. ნინო არღლიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.